მზის სისტემა, ჩვენი დიდი კვარტალი, რომელიც 8 პლანეტას მოიცავს, რომლებიც სისტემის უმთავრესი წევრები არიან. მაგრამ მზის სისტემაში, როგორც უკვე ალბათ იცით, არსებობს სარტყელებიც და კიდევ ბოლო პლანეტის ნეპტუნის მიღმა არსებობს სამყარო დაკარგული მარტოსული ჯუჯა პლანეტების, რომლებიც ჩვენი ვარსკვლავის ჩვენი მზის გავლენის ქვეშ იმყოფებიან და ისინი სისტემის განუყოფელ ნაწილს წარმოადგენენ. ეს არის კოსმოსწავლე ეპიზოდი მე-15 და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სარტყელის ჯუჯა პლანეტებზე, პლუტონზეც, ასევე სისტემის გარე პროტოპლანეტებზე და ასევე მზის სისტემის ძალიან უცნაურ დამცავ ღრუბელზე, ოორტის ღრუბელზე. მზის სისტემაში პლანეტების შექმნის შემდეგ ბევრი კოსმოსური მტვერი და ნარჩენები ძლიერმა გრავიტაციამ გააერთიანა. ზოგი მიმოიფანტა, ზოგი კი პროტოპლანეტებად ჩამოყალიბდა. მინდა რომ ცერესზე მოგიყვეთ. ის იუპიტერსა და მარსს შორის მდებარე სარტყელის ყველაზე დიდი სხეულია და მის გარშემო უამრავი ასტეროიდია. თუმცა ისინი ცერესთან შედარებით პატარები არიან. ცერესი აღმოაჩინეს 1801 წელს და თავიდან ასტეროიდის სტატუსი ჰქონდა. შემდეგ კი 2006 წელს ჯუჯა პლანეტად კლასიფიცირდა. ეს სხეული ყინულის და ქვის ნაზავია. არსებობს მოსაზრება, რომ არსებობდა წყალი ცერესზე. თუმცა ეს რომ სიმართლე იყოს, დღესდღეობით ის ზედაპირიდან ძალიან სიღრმეში გაყინულ მდგომარეობაში უნდა იყოს. ცერესი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ასტეროიდების სარტყელის ყველაზე მნიშვნელოვანი დიდი სხეულია. სარტყელში სიდიდით ასევე გამოირჩევა ვესტა, რომელიც მეორე ადგილზეა ზომით და მასით. ვესტა კლდოვანი პროტოპლანეტაა და მისი კრატერებით თუ ვიმსჯელებთ, მასზე არაერთი შეტაკება მომხდარა. სხვათა შორის ვესტას დანახვა შეუიარაღებელი თვალითაც არის შესაძლებელი ღამის ცაზე. მესამე ადგილზე სარტყელში სიდიდით არის პალასი. ისიც ცერესის აღმოჩენიდან მალევე აღმოაჩინეს და ყველაზე საინტერესო ალბათ არის მისი განსხვავებული ორბიტა, რომელიც სხვა პროტოპლანეტებისას არ გავს. მეოთხე სიდიდით კი არის ჰიგია და მასზე იგივე შეგვიძლია ვთქვათ, კრატერებით სავსე სხეული, რომელიც სარტყელში ცხოვრობს. ამ ოთხ სხეულში არც ერთი არ არის სრულყოფილი მრგვალი, თუმცა ცერესი მათ შორის ყველაზე ნორმალური ფორმით გამოირჩევა. ასევე მინდა გითხრათ, რომ ამ ოთხეულში მხოლოდ ცერესი არის ჯუჯა პლანეტა, სხვები კი უბრალოდ დიდი სხეულები არიან. ეხლა კი სხვა ჯუჯა პლანეტებსაც გაგაცნობთ, რომელიც ასტეროიდების სარტყელიდან მოშორებით, კოიპერის სარტყელის წევრები არიან. კოიპერის სარტყელი ან ქამარი კი არის რეგიონი მზის სისტემის შორეულ ნაწილში, დაახლოებით ნეპტუნის შემდეგ, მდებარე ტერიტორიაზე, რომელიც საკმაოდ დიდ სივრცეს იკავებს და რომელიც ბევრ ყინულოვან ციურ სხეულს, ასტეროიდს და ჯუჯა პლანეტებს მოიცავს, რომლებიც ერთგვარ დიდ სარტყელს ქმნიან და სწორედ ამ კოიპერის ქამარში არსებობენ ჯუჯა პლანეტები, რომელშიც პლუტონი არის ყველაზე მასიური და დიდი ჯუჯა პლანეტა. თუმცა პლუტონი არის ასევე ტრანსნეპტუნისეული ოჯახის წევრიც, რომლებიც მარტივად და მოკლედ რომ გითხრათ, არიან სხეულები ნეპტუნის გარშემო. კოიპერის სარტყელი მზის სისტემას მთლიანად წრეზე ქამარივით აქვს შემოსილი. სანამ პლუტონზე მოგიყვებით, მინდა რომ მის მეზობელ ჯუჯა პლანეტებზე გიამბოთ. კოიპერის სარტყელში მეორე ადგილზე სიდიდით არის ჯუჯა პლანეტა, რომელსაც მაკე-მაკე ჰქვია. მისი ზედაპირი დაფარულია მეთანისა და ეთანის ყინულით და ის საკმაოდ ცივი სხეულია, რომლის ტემპერატურა -200 გრადუსს აღემატება. არსებობს კიდევ ერთი ჯუჯა პლანეტა, ქუაოარი. ის აგებულებით სხვა ჯუჯა პლანეტებს გავს და მისი ორბიტაც სარტყელს ეკუთვნის, რომელიც ერთიანად მზეს ურტყამენ წრეს. არ მინდა ასევე გამოგვრჩეს ნეპტუნისგან მოშორებით მზის სისტემის უკიდურეს წერტილში მდებარე ჯუჯა პლანეტა სედნა. მისი ორბიტა მზის სისტემაში ყველაზე დიდია და რაც არ უნდა უცნაური იყოს, ის ერთ სრულ შემოსვლას მზესთან აკეთებს 11400 წელში, ანუ მისი ერთი წელი არის 11400 წელი.
ესეთი უცნაური სხეულებით არის ჩვენი მზის სისტემა მდიდარი და შეგვიძლია ვთქვათ, რომ მთავარი ელემენტები უკვე შევისწავლეთ. თუმცა შეიძლება მომავალში კიდევ ბევრი მსგავსი პროტოპლანეტა აღმოვაჩინოთ. სარტყელის მესამე ადგილზე მასით და ასევე ტრანსნეპტუნისეულ ოჯახში ერთ-ერთი უცნაური ჯუჯა პლანეტა არის ჰაუმეა. ის 2004 წელს აღმოაჩინეს და მისი ფორმა დაგრძელებულია, თითქოს რეგბის ბურთს წააგავს. ეს მისი ფორმა გვიჩენს მის შექმნაზე ბევრ ვერსიას, რომელიც წარსულში შეტაკების მიერ გამოწმა ცვლილებამ შეიძლება გახადა ისეთი, როგორც დღეს არის. თუმცა ეს დაზუსტებით არ ვიცით. ამ ჯუჯა პლანეტას ჰყავს ორი თანამგზავრი, ნამაკა და ჰიაკა. ნეპტუნისეულ ოჯახში შედის ასევე ჯუჯა პლანეტა ერისი და საკმაოდ საინტერესო ისტორია აქვს. ზომით ის პლუტონსაც კი ოდნავ აღემატება და 2005 წელს ის მეათე პლანეტადაც კი გამოაცხადეს, რაც ყველას უკვირდა. თუმცა 2006 წელს გადაწყდა, რომ ეს სტატუსი უკან წაეღოთ და ჯუჯა პლანეტად გამოაცხადეს. ერთი წელიწადი ერისისთვის ნიშნავს 557 წელს. მისი ორბიტა საკმაოდ ხანგრძლივია. ერისის ორბიტის მსგავსად არსებობს კიდევ ერთი უცნაური ჯუჯა პლანეტა, გონგ-გონგი, რომელსაც თითქმის ისეთივე აგებულება აქვს, როგორც სხვა ჯუჯა პლანეტებს. თუმცა მისი ორბიტა საკმაოდ ერისისნაირად უცნაურია. ახლა კი გეტყვით, რომ რაც მოგიყევით, არის არასრული ჩამონათვალი, რადგან რეალურად მზის სისტემაში დაახლოებით 800,000-მდე მსგავსი პატარა სხეული არსებობს, რომლებიც რა თქმა უნდა ზომით ისეთები არ არიან, როგორებიც ზემოთ მოგიყევით, თუმცა ისინიც შეიძლება მალავენ გარკვეულ საინტერესო ისტორიებს. ალბათ უკვე მზის სისტემა უფრო დიდ სურათში უნდა წარმოვიდგინოთ და არა მხოლოდ 8 პლანეტით. ჩვენი სისტემა უზარმაზარია და მე ვფიქრობ, რომ კიდევ ბევრი დამალული სხეულია, რომელსაც ვიპოვით და შევისწავლით. ეხლა კი მინდა ერთ ძვირფას ყოფილ პლანეტაზე მოგიყვეთ. ის ნეპტუნისგან მოშორებით მდებარეობს და არაერთხელ გამხდარა კამათის მიზეზი. მისი სახელია პლუტონი, რომელიც რამდენიმე წლის წინ პლანეტად იყო დადასტურებული, რომელიც ყველას გვეგონა, რომ პლანეტა იყო, მათ შორის მეც. მასწავლეს, რომ მზის სისტემის ბოლო მეცხრე პლანეტა იყო პლუტონი, ყველაზე შორეული პლანეტა, და დიდი ხნის განმავლობაში ესე გვეგონა. მაგრამ პლუტონი პლანეტა აღარ არის. ის უკვე ჯუჯა პლანეტაა და ეს შეიძლება ბევრმა თქვენგანმა არ იცოდეს. მაგრამ დღეიდან უკვე გეცოდინებათ, რომ მზის სისტემა არა 9, არამედ 8 პლანეტისგან შედგება. 2006 წელს პლუტონმა პლანეტის სტატუსი დაკარგა და ეს მოხდა მისი ზომის და აგებულების გათვალისწინებით, ასევე მისი დახრილი ორბიტის და კიდევ სხვა თვისებებით გამოწვეულმა განხილვამ. მეცნიერები მიიყვანა მისი პლანეტის სტატუსის შეცვლამდე და მისი კლასიფიკაცია მოხდა როგორც ჯუჯა პლანეტად. იმისათვის, რომ პლანეტა იყო, უნდა ქონდეს საკმარისი მასა, უნდა ქონდეს გრავიტაციული ველი და უნდა ქონდეს ორბიტა, რომელიც მზეს წრეს ურტყამს. ეს არის უმთავრესი პირობები. ყველა 8 პლანეტას აქვს ჩვენს სისტემაში სწორი ორბიტა, რომლებიც წრიულად ბრუნავენ მზის გარშემო, ხოლო პლუტონს ორბიტაც დახრილი აქვს. მისი ორბიტა თითქოს დიაგონალს წააგავს. ჩვენი პლუტონი კი ზომით საკმაოდ პატარაა, დაახლოებით, რომ გითხრათ, საფრანგეთის ზომის იქნება. ეს პატარა ჯუჯა პლანეტა მზეს ერთი წრის შესრულებას 248 წელს ანდომებს. საინტერესოა ასევე ისიც, რომ მისი სახელი რომაული მიწისქვეშეთის ღმერთს უკავშირდება, რაც ჩემი აზრით სავსებით შესაფერისია. ალბათ დაახლოებით უკვე მიხვდებოდით, რომ პლუტონი ცივი და ექსტრემალურად ბნელი სხეულია. მისი ბირთვი მეტალის და ქვის ნაზავით არის სავსე, ხოლო ზედაპირი და მანტია ძირითადად ყინულით და კლდოვანი მასით არის დაფარული. ასევე სხვა ყინულის სახეობებიც გვხვდება, მაგალითად აზოტი, მეთანი და ნახშირბადის მონოქსიდი, რომლებიც მის ატმოსფეროში გვხვდებიან. პლუტონს საკმაოდ თხელი ატმოსფერო აქვს, რომელიც ზემოთ ჩამოთვლილი ელემენტებით არის სავსე. მისი ბირთვი კი მთლიანი მასის 70% შეადგენს. ამ ჯუჯა პლანეტის ერთი დღე ჩვენს 6.3 დღეს უდრის. ურანის მსგავსად პლუტონიც
მხარზე წამოწოლილი ბრუნავს. ამიტომ მისი სეზონური ცვლილებები ექსტრემალურია. მზიდან წამოსული სინათლე და ენერგია პლუტონზე ძალიან სუსტია. დედამიწიდან უზომოდ შორი მანძილის გამო პლუტონის შესწავლა არც თუ ისე მარტივი იყო და დიდი ხნის განმავლობაში ბევრი რამე არ ვიცოდით. თუმცა 2015 წლის 14 ივლისს NASA-ს New Horizons-ის კოსმოსურმა ზონდმა ჩაუფრინა პლუტონის სისტემას და ინფორმაცია დედამიწაზე 2016 წლის ბოლომდე სრულად გადმოგვიგზავნა. უამრავი წლის ნამუშევარი, რომელიც ასევე უამრავი წელი მოლოდინის ქვეშ გამყოფებდა და საბოლოოდ როცა ყველას ეგონა რომ მზისგან მიკარგულ ადგილას ესე შორს დაგხვდებოდა მკვდარი ბნელი პლანეტა, ყველა შეცდა. პირდაპირ სიგიჟე იყო პლუტონის პირველი მონაცემების და სურათების შესწავლა. წარმოუდგენელია, თუმცა ეს ჯუჯა პლანეტა გეოლოგიურად აქტიურია. გასულ წლებში მსგავს რამეს ვერავინ იფიქრებდა. მოდი ვაღიაროთ, რომ პლუტონი ცივია, ძალიან ცივი. მისი ზედაპირის 98%-ზე მეტს აზოტის ყინული შეადგენს. სხვათა შორის New Horizons-ის მიხედვით დავადგინეთ, რომ პლუტონის ზედაპირი საკმაოდ ცვალებადია. სიკაშკაშესა და ფერებში დიდი განსხვავებით, ასე რომ პლუტონი ერთ-ერთი ყველაზე კონტრასტული სხეულია მზის სისტემაში. შეგვიძლია დაზუსტებით ვთქვათ, რომ ენერგიის წყაროსგან ესე შორს სიცოცხლე არანაირი ფორმით არ უნდა არსებობდეს. ყოველ შემთხვევაში დღემდე არანაირი კვალი არ ჩანს. მოკლედ ეს ჯუჯა პლანეტა ძირითადად გაყინული აზოტით და ყინულოვანი ქვებით არის გაჯერებული. საინტერესოა ასევე პლუტონის წარმოშობის ისტორიაც, რაზეც დღემდე რამდენიმე სავსებით ლოგიკური თეორია არსებობს. ერთ-ერთი ადრეული ჰიპოთეზა იყო, რომ თითქოს და მრავალი მილიონი ან მილიარდი წლის წინ პლუტონი ნეპტუნის ერთ-ერთი მთვარე იყო და ერთ დღეს ნეპტუნის მთვარე ტრიტონი შეეჯახა პლუტონს და ჯუჯა პლანეტა მოისროლა იქ, სადაც დღეს იმყოფება. თუმცა ეს თეორია არავის დაუდასტურებია და არც კვლევებმა აჩვენა, რომ შეიძლება ესე ყოფილიყო. შემდეგი კი არის ის, რომ პლანეტების ნარჩენებისგან და სარტყელის ქაოსური მოძრაობის მიზეზით დროთა განმავლობაში ჯუჯა პლანეტა ჩამოყალიბდა. პლუტონი ასევე გამოირჩევა ერთი საკმაოდ უცნაური თვისებით, სადაც პლუტონი მდებარეობს, როგორც უკვე იცით, ერთგვარი დიდი სადგურია ბევრი მსგავსი სხეულის და ეს ტრანსნეპტუნისეული პოპულაციაა, რომელიც მრავალი მოკლეპერიოდიანი კომეტების წყაროც კი არის. ცოტა უცნაურია, თუმცა ეს სიმართლეა. პლუტონი ერთდროულად არის ბევრი ოჯახის წევრი: სარტყელის, მზის სისტემის, ტრანსნეპტუნის და კომეტების მოძმეც კი არის. შესაბამისად პლუტონი იზიარებს კომეტების ნიშანთვისებებს. მაგალითად, მზის ქარი პლუტონის ზედაპირს თანდათანობით აფრქვევს კოსმოსში. არსებობს ასევე სრულიად რეალური მოსაზრება, რომ პლუტონი დედამიწის ადგილას რომ მოვათავსოთ, ის კუდს გაიკეთებს კომეტების მსგავსად. New Horizons-ის პლუტონამდე მისვლამ და ინფორმაციის ჩვენამდე მოღწევამ ძალიან ბევრი მისი თვისება გვაჩვენა, ასევე მისი რეალური სურათები. თუმცა ყველაზე კიდევ საინტერესო, რაც მეცნიერებს ამჯერად მოულოდნელად მოუვიდათ, იყო თეორია, რომ პლუტონის ყინულის ქერქის ქვეშ შეიძლება არსებობდეს ოკეანე. და ეს აზრი ბევრმა რამემ განაპირობა. არსებობს კრატერები, კენიონები, მთები, დაახლოებით თითქმის ყველა საჭირო პირობა იმისათვის, რომ ეს სიმართლე იყოს. რაც კიდევ შეგვიძლია პლუტონზე ვთქვათ, არის მისი ვულკანები. ოღონდ არა ისეთი, როგორც ჩვენს დედამიწაზე გვაქვს, არამედ პირიქით, ყინულის ვულკანები, რომლებიც ზუსტად იგივენაირად მოქმედებენ, თუმცა მხოლოდ ელემენტი იცვლება. ჩვენთან ლავა, პლუტონზე კი ყინული. პლუტონს ხუთი ბუნებრივი თანამგზავრი ჰყავს. მათ შორის კი ქარონი ყველაზე მასიურია. დანარჩენები კი არიან ნიქსი, ჰიდრა, კერბერი და სტიქსი. ქარონი კი, რომელიც ყველაზე დიდი სატელიტია, საკმაოდ საინტერესოა. მეცნიერების ერთ-ერთი ფავორიტი სხეულია, რომელზეც პლუტონის მსგავსად მრავლად არსებობს ყინულის ვულკანები. უცნაურია, მაგრამ პლუტონს და ქარონს ზოგჯერ ორმაგ სისტემად განიხილავენ, რადგან მათი ორბიტების ბარიცენტრი არ მდებარეობს არც ერთ სხეულთან.
ამაზე მეცნიერები საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში დისკუსიებს მართავდნენ და საბოლოოდ ქარონი ოფიციალურად პლუტონის მთვარედ არის კლასიფიცირებული. ეს ყველა ინფორმაცია ჩვენ მხოლოდ ამ და წინა საუკუნეში მოვიპოვეთ, რადგან პლუტონი მართლაც ძალიან შორს არის ჩვენგან. ასე რომ საერთოდ ეს ჯუჯა პლანეტა 1930 წლამდე არც არავის ჰქონდა შემჩნეული ღამის ცაზე. დღემდე ბევრი რამ არ ვიცით. თუმცა ბოლოსთვის შემოვიტოვე ყველაზე საინტერესო რამ, რაზეც უნდა მოგიყვეთ. ეს არის ოორტის ღრუბელი, მზის სისტემის სრულიად დამცავი ფარი, რომელიც თითქოს 360 გრადუსით თელს ჩვენს სისტემას ბარიერის მსგავსად ღრუბელში იცავს. მზის სისტემა არც პლუტონის შემდეგ მთავრდება და არც სარტყელის ბოლო ასტეროიდთან. ჩვენი სახლის ეზო არის უზარმაზარი, მილიარდობით კილომეტრის ტერიტორიას მოიცავთ. გახსოვთ Voyager 1-ზე რომ მოგიყევით ტყუპი ხომალდები, რომლებიც გაზის გიგანტი პლანეტების გამოსაკვლევად და ასევე ჩვენი მზის სისტემის ზოგადად შესასწავლად გაუშვეს კოსმოსში. მოკლედ 1980-იანი წლებიდან ხომალდი Voyager 1 მზის სისტემის ძალიან შორეულ წერტილს გასცდა და ინტერსტელარულ ან ინტერვარსკვლავურ სივრცეში ნელ-ნელა გადადიოდა. 40 წელი გავიდა მის მერე და უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ Voyager 1 არის პირველი ადამიანის შექმნილი ხომალდი, რომელმაც ინტერსტელარულ სივრცეში შეაბიჯა. მისი ამჟამინდელი სივრცეში მოძრაობის სიჩქარე არის 17 კილომეტრი წამში. ეს ძალიან დიდი სიჩქარეა ადამიანისთვის, თუმცა კოსმოსისთვის არაფერი არ არის, რადგან ამ სიჩქარითაც კი უახლოეს ვარსკვლავს, რომ მიუახლოვდეს 40,000 წელი დასჭირდება. მაგრამ Voyager-მა ისეთი საოცარი ინფორმაცია გაჩვენა ჩვენი სახლის შესახებ, რომ შეიძლება ვერასოდეს წარმოგვედგინა. ტრილიონობით ყინულის სხეული, ასევე ქვის სხეულები, რომლებიც მთლიანად მზის სისტემას როგორც დამცავი ფარი სიმრგვალეზე აკრავს და მათი რაოდენობა და დისტანცია ერთი წერტილიდან მეორე ბოლომდე არის თითქმის ერთი სინათლის წელი. ეს დამიჯერეთ ჩვენთვის საკმაოდ ბევრია და მთლიანად მზის სისტემაც უკვე ვიცით რა მხელა არის, მაგრამ ეხლა წარმოიდგინეთ ფარი, რომელიც მზის სისტემაზე დიდია და რომელიც ყველა მხრიდან 360 გრადუსით არის შემოსილი. ეს არის ოორტის ღრუბელი, სფერული ღრუბელი, რომელიც მზეს გარს აკრავს. ოორტის ღრუბლის გარეშე ლიმიტი განსაზღვრავს მზის სისტემისა და მზის გრავიტაციული დომინირების რეგიონის საზღვარს. მიუხედავად ბევრი თეორიისა, თუ როგორ შეიქმნა ეს ღრუბელი, ჩვენ დაზუსტებით არ ვიცით, მაგრამ გრავიტაცია რომ არის ერთ-ერთი ნაწილი, ეს დაზუსტებით შეგვიძლია ვიფიქროთ. მზის გრავიტაცია ჩვენ შეიძლება ვერც ვიაზრებდეთ როგორი ძლიერია. სწორედ მზის მიზიდულობამ შექმნა სარტყელები და ოორტის ღრუბელიც. სავარაუდოდ ამ ღრუბლიდან შეიძლება მოდიოდეს ის კომეტები, რომლებიც ჩვენს ცაზე ვხედავთ ხოლმე, თუმცა არა ყველა მათგანი. მხოლოდ რამდენიმე მოკლე პერიოდიანი კომეტების უმეტესობა შესაძლოა მიმოფანტული დისკოდან მოდიოდეს. ეს ღრუბელი სავსე არის პატარა მიკრომეტრის ზომის სხეულებიდან დაწყებული, უზარმაზარი კონტინენტების ზომით დამთავრებული. ჩვენი პლანეტის ორბიტა როგორია უკვე იცით, ასევე სხვა მეზობელი პლანეტების, მაგრამ ჩვენი სისტემის ოორტის ღრუბელს კონკრეტული ორბიტა არ გააჩნია. წარმოიდგინეთ, როგორც ბაბუაწვერას ის ბუსუსები აკრავს. ბაბუაწვერას შუაში, ცენტრში წარმოიდგინეთ მზე და ბუსუსები კი არის ოორტის ღრუბელი. ჩვენი მზის სისტემა გაგახსენებთ ასევე, რომ არ არის გაჩერებული. პლანეტების მოძრაობასთან ერთად თვითონ მზეც და სისტემაც გალაქტიკაში ძალიან მაღალი სიჩქარით მოძრაობს. და რომ არა ის მიზიდულობის უზარმაზარი ძალა, ეს ღრუბელი არც გვექნებოდა ალბათ.
ასევე საინტერესოა ისიც, რომ ჩვენ ღრუბელის საზღვრებს რომ მივაღწიოთ დღევანდელი ტექნოლოგიით და სიჩქარით, მაინც 500 წელზე ნაკლებ დროში ვერ მივაღწევთ. ის უზარმაზარია და დღემდე სხვათა შორის მასში პლანეტის მსგავსი სხეული არ შემჩნეულა, მაგრამ არც ჰქონია შანსი, რომ კარგად შეგვესწავლა. ის ისეთი რეგიონია, რომლის შესწავლაც დღესაც მიმდინარეობს. ოორტის ღრუბელი არის ისეთი რამ, რასაც ვერ ხედავთ ხამის ცაზე და რომელიც მართლა გვიცავს უამრავი კოსმოსური მოვლენისგან. რეალურად კი, რომ დავფიქრდეთ, მზე გარდა იმ საოცარი სიცოცხლისა, რომელსაც გვაძლევს, ეს ვარსკვლავი ასევე მთელი მისი ძალით მილიარდობით წლებია საკუთარ სისტემას დამცავ ღრუბელს უქმნის და დღეს ჩვენი სისტემა შეგვიძლია ვთქვათ, რომ უსაფრთხოდ არის. თუმცა ზოგიერთმა ადამიანმა არც იცის ჩვენი სისტემის რეალური მრავალფეროვნება და ძალა. თითქოს და გალაქტიკაში ერთი პატარა წერტილი ვართ, არადა ჩვენი პერსპექტივიდან დანახული სამყარო. თუნდაც ჩვენს ირგვლივ უზარმაზარია, მაგრამ ზომით, რაც ჩვენთვის გიგანტურია, კოსმოსისთვის შეიძლება თმის ღერის ზომა იყოს. ასე რომ ამით მხოლოდ იმის თქმა მინდა, რომ შეიძლება მთელს სამყაროში, ყველა პლანეტას, ყველა ჯუჯა პლანეტას, ყველა სისტემას, გალაქტიკას და მატერიას აქვს თავისი პატარა როლი. სულ უფრო ვწმუნდები, რომ კოსმოსი უფრო ფართოდ დანახულ სურათში არის საოცარი სპექტაკლი, რომელიც უკვე ათობით მილიარდი წელია გრძელდება და ამ თეატრში ყველას პატარა გადამწყვეტი მნიშვნელობა გვაქვს. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით ამ მოგზაურობაში. შევხვდებით ძალიან მოკლე დროში. დროებით.